საქართველოს ხელისუფლებამ რამდენიმე სახელმწიფოსთან უკვე მიაღწია კონკრეტულ შეთანხმებებს საზღვრების სამხრივად უპირობოდ გახსნის შესახებ. ინფორმაცია არ ვაივლის საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. მთავრობის პრესპიკერი ირაკლი შიქოვანის ინფორმაციით ეს ქვეყნებია: გერმანია, საფრანგეთი, ლატვია, ლიეტუვა და ესტონეთი. მოსახლეობის უმრავლესობა აღნიშნულ ფაქტს დადებითად აფასებს. მათი აზრით, ყველა რეგულაციისა და უსაფრთხოების ზომების დაცვის პირობებში ეფიციტუაციის არსებული დადებითი მდგომარეობის შენარჩუნება შესაძლებელი იქნება. პრიორიტეტად კი ზუსტადაც რომ ტურიზმისა და ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას მიიჩნევენ. Ძალი მე მგონი რომ წაადგება. ეგ არის რა ეკონომია კარო ჩავარდნილია მაგიტო თორე. წაადგება, მაგრამ აი მთავარია რომ მშვიდობა იყოს. ხალხმა თავი უნდა დაიზღვიოს მე რო არ ქოდე საფრთხე. თორე წაადგება ნამდვილად ხალხი ცოდოა. რო არ გახსნა საზღვრები ტურიზმით ცხოვრობს ბევრი, ბევრი უმუშევარია და არ შეიძლება, რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ და. არა, მგონი საქართველოს კარგად აქვს საქმე, რა ვიცი, როგორც მეყურება ტელევიზორში, ამბობენ რომ ძალიან არ არის ეს კორონა მოდებული და გახარებული ვარ. ეკონომიკა. არა, მე საფრთხეს არ ვხედავ. პირიქით უფრო უკეთესი იქნება. რა ვიცი, მე მგონი რომ შემცველია ნამდვილად იქიდან შემოსული ხალხის გამო. იმიტომ რომ რა ვიცი ახლა ყოველ შემთხვევაში როგორც ტელევიზიიდან ვიგებთ ძალიან გავრცელებადია ევროპაში რა ვიცი ეს ვირუსი და ახლა ესე რომ გაიხსნა საზღვრები და ხალხი შემოვიდეს რა თქმა უნდა ჩვენ საშიშროების წინაშე ვდგევართ. ტურიზმის და ეკონომიკას რამდენად წაადგენს? Ну, რა თქმა უნდა ახლა ტურიზმის და ეკონომიკა დამდვილად უკან წავა ამის გამო, მაგრამ ქართველი ხალხის ჯანმრთელობა მე მგონი მაინც ყოველ შემთხვევაში პირველ ადგილას უნდა იდგეს. რა თქმა უნდა, უნდა იყოს დაცული ყველა შემთხვევაში ეს უსაფრთხოების წესები და რა ვიცი ახლა მე მგონი ისეთი საშიში არ არის. მე ასე ვფიქრობ, თუ კი დავიცავთ, ჩვენ თვითონაც დავიცავთ და იქიდან შემოსული და რა თქმა უნდა აეროპორტშიც დაიცავენ. და მე მგონი ამას ყველაფერს გააკეთებენ, იმიტომ რომ ამის გარეშე უკვე ჩვენი ეკონომიკა იქნება ცუდ მდგომარეობაში, თუ ხალხი არ შემოვიდა, ტურისტები. საზღვრების ნაწილობრივ გახსნას დადებითად აფასებენ ტურიზმის ცენტრში, თუმცა რისკებს მაინც ხედავენ. ატრეთ უკვიან ხომ მაინც უნდა დამდგარიყო ეს სიტუაცია, რომ გასწრნელი იყოს საზღვრები. თქვენ ხედავთ საზღვრების გაუხსნელობის გამო რა მდგომარეობაში ვართ, რომ გაჩერებული ესეთი ღირსშესანიშნაობების ნახვა, როდესაც სავსე იყო სტალინის სახლ-მუზეუმი, იყო უფლისციხე, გორისციხე, ატენისიონი, თითქმის კაციშვილი აღარ დადიოდა ამ პერიოდში, იმიტომ რომ ეს უცხოელი ტურისტები არ შემოდიოდნენ. მაგალითად ტურიზმის სააგენტო გადასული იყო ადგილობრივ ტურიზმზე, რომელიც გაიხსნა პირველში. სწორი გადაწყვეტილება იმიტომ მიმაჩნია მე სწორედ, რომ ამ ქვეყნებში უფრო ნაკლებად იყო, როგორც თვითონ გახსნეს, ასევე გახსნეს ჩვენც. დაზღვეული არავინ არა ვართ, რაღაც არ უარ მოხდეს, ან ვიღაცამ რო არ შემოვიტანოს, მაგრამ ის რაღაც კრიტერიუმები ხო არის, რაღაც ის დისტანციურად, რომ რაც ხდება იქ რაღაც უნდა გაიარონ. მე რაღაც და ჩვეულებრივ პრინციპში ჩემის აზრით დაზღვეული მაინც არა ვართ, მაგრამ კარგია რომ გაიხსნა, იმიტომ რომ შემოსავალია და ჩვენ როგორც ტურისტული ქვეყანა საქართველო კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ თურმე მართლა ტურიზმზე ვარ დაგებული და ამდენი სანახავი, ამდენი ზოგიერთი უმუშევრად დარჩენილი ადამიანი და ამდენი სანახავია მოკლედ. დაავადებათა კონტროლის ცენტრში ამბობენ, რომ ყველა შემსუბუქებას, მათ შორის საზღვრების გახსნას, გარკვეული რისკი მოყვება, მაგრამ სისტემა მზად არის, რომ ეს რისკები მაქსიმალურად გაანეიტრალოს. მოვიდე არ დამთავრდება დღეს, ყვალზე, არც ამ წლის ბოლოს. ამიტომ ჩაკეტილი სისტემები უკვე ჩაკეტილი ქვეყნები ვეღარ ვიქნებით. გარკვეულად ჩვენ რა თქმა უნდა და ეკონომიკა ვერ იქნება, ამიტომ თანდათან ეს შემსუბუქებები მოგესალმებათ ჩვენთან 27 აპრილს დაიწყო და 6 პუნქტიანი ასე ვთქვათ ნაბიჯიანი გეგმა იყო, რომლითაც აი თანდათან თითქმის ეკონომიკის ყველა სფერო ქვეყანაში ამუშავდა. მათ შორის უკვე ადგილობრივი ტურიზმი, მათ შორის უკვე გაიხსნა ისეთ საზღვრები და საქართველო აღიარა ევროკავშირმა მესამე არაევროკავშირის მესამე ქვეყნებს შორის იმ 15 ქვეყანაში, რომლებიც უსაფრთხონი არიან. რა თქმა უნდა, ყველა ამ შემსუბუქებას გარკვეული რისკი მოყვება. ამიტომაც სისტემა მხედველობაში მაქვს, მე ეპიდ ზედამხედველობის, ლაბორატორიული ზედამხედველობის, სამკურნალო სისტემა, ჯანდაცვის სისტემა მზად უნდა იყოს და მზად არის, რომ ეს რისკები გავანეიტრალოთ მაქსიმალურად, ანუ მინიმიზაცია გავაკეთოთ რისკების. ანუ ბალანსი დავამყაროთ ერთის მხრივ ეკონომიკის გახსნას, ანუ თავისუფლებას შორის და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, იმ საპასუხო ღონისძიებებს შორის, რომელიც
უნდა განვახორციელოთ და უყონებლივ თუ შევამჩნიეთ რომ მატება გვექნა საზღვრის გადმოკვეთამდე მგზავრებმა უნდა შეავსონ საგანგებო ჩემუშავებული სპეციალური ელექტრონული ანკეტა სადაც უნდა მიუთითონ შემოსვლამდე ბოლო 14 დღის განმავლობაში მოგზაურობის ისტორია საქართველოში ვიზიტის დროს განსაზღვრული ადგილსამყოფელი და საკონტაქტო ინფორმაცია ასევე თერმოსკრინინგის გავლის შედეგად 27 გრადუსზე მაღალი ტემპერატურის დაფიქსირების შემთხვევაში აეროპორტში მათ ჩაუტარდებათ PCR ტესტი